27 დეკემბერს კულტურის სამინისტროში თეატრალური პრემია დურუჯის გამარჯვებულები გამოვლინდნენ. საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევრისთვის ჯილდო დავით საყვარელიძეს, სპექტაკლისთვის ლისისტრატე გადაეცა. საუკეთესო თანამედროვე ქართული პიესის ავტორად ლაშა ბუღაძე დასახელდა. საუკეთესო მსახიობი ქალის ნომინაციაში ნინო კასრაძემ, ხოლო საუკეთესო მსახიობი მამაკაცის ნომინაციაში გიორგი გლოველმა გაიმარჯვა. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მიერ დაწესებული სპეციალური პრიზი ახალგაზრდა რეჟისორს ავთანდილ დიასამიძეს გადაეცა. 10,000 ლარს ახალგაზრდა რეჟისორი 2017 წლის სეზონზე სპექტაკლის დასადგმელად მიიღებს. დურუჯი პირველი დამოუკიდებელი თეატრალური პრემიაა, რომელიც უკვე მერვე წელია იმართება. 26 დეკემბერს საქართველოს ეროვნული მუზეუმის სიმონ ჯანაშიას სახელობის მუზეუმში შუა საუკუნეების საგანძურის განახლებული გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიციაზე საჯაროდ პირველად წარმოადგინეს დავით აღმაშენებლის ანდერძის ჩვენამდე მოღწეული ერთადერთი ფრაგმენტი. ექსპოზიციაზე ასევე წარმოდგენილია დავით აღმაშენებლის ხელოსნობის პალეოგრაფიული პირები, ვარძიის ოთხთავი, ქართული მედიცინის ისტორიის ერთ-ერთი უძველესი ძეგლი, ენციკლოპედია უსწორო კარაბადინი და სხვა უნიკალური ექსპონატები. გალერეა ვანდაში გამოფენა სახელწოდებით შავი კვადრატი 100 წელი მიმდინარეობს. გამოფენა კაზიმირ მალევიჩის შავი კვადრატის ექსპონირების 100 წლის თავს ეძღვნება. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი ნამუშევრები ქართულ მხატვრებს ეკუთვნით. გამოფენა 2017 წლის 6 იანვრის ჩათვლით გაგრძელდება. 27 დეკემბერს ილიაულის თეატრში პროექტ პოეზია და რეციტაციის ფარგლებში პოეზიისა და ელექტრონული მუსიკის საღამო გამართა. ექსპერიმენტული და ორიგინალური პროექტის აღნიშნული ნაწილი გოგი ძოძუაშვილის მუსიკისა და რატი ამაღლობელის პოეტური ტექსტების სინთეზს წარმოადგენს.